All night I've been at somewhere I would give myself away. Tekla სიმღერა ჯერ კიდევ 6 წლის ასაკში დაიწყო. მაშინ როცა პირველად მესამე სამუსიკო სკოლაში შეიყვანეს. სიმღერა ძალიან უყვარდა და არც მეცადინეობა ეზარებოდა. Არერთი კონკურსის შემდეგ თვლის რომ ყველაზე დიდი წარმატება სატელევიზიო პროექტ ახალ ხმაში მონაწილეობა. Ახლა ყველაზე დიდ დროს სწორედ კონკურსისთვის მზადებას უთმობს. Ძალიან გამიხარდა რა ეს პროექტი იყო ბავშვებისთვის და დავურეკეთ ჩემ მასწავლებელს მომზადეთ სიმღერა გადავიღეთ ვიდეო Silo Green's Forget You ვიმღერე ვიდეოში და გავაგზავნეთ მე დაგვირეკეს რომ ან შეგვარჩიეს და ამერ მივედი ჩიდა კასტინგზე იქ ვიმღერე ერთი ინგლისური და მე ქართული სიმღერა იქაც ძალიან მოეწონა ჟიურის მითხრეს რომ ძალიან კარგი გახარ. ველოდი რომ დამირეკავდნენ, იმიტომ რომ რა ძალიან კარგად იმღერე იქ და ჟიურიზეც კარგი ისდავდა შეფერტილება და მე ან პირველივე დღესვე რომ დაიწყო დარეკვები, პირველივე დღესვე დააგვირეკეს. მე გავედით ბრმა კასტინგზე. ძალიან არ ნერვიულობდი, მაგრამ ანუ არ ველოდი რომ შემომეტრიალდებოდნენ და ეკა და სტეფანე შემოტრიალდება. ძალიან გამიხარდა. არ ვიცი იმ წელს ჩემზე გახარებული თუ ვინ ვიყო. ამის მიუხედავად თეკლას მეგობრებთან ურთიერთობისთვის დრო ყოველთვის რჩება. მარიამი და ქეთი თეკლას მთელი კონკურსის განმავლობაში გულშემატკივრობდნენ. თეკლა რომ გავიდა ბრმა კასტინგზე ძალიან გამიხარდა. და სტეფანე და ეკა შემოფრუნებას ძალიან გამიხარდა და ახლა წარმატებებს ვუსურებ რინგზე. მე და თეკლა კულისებში ერთად ვიყავით, მოგვიწია ერთ დღეს, ძალიან გამიხარდა რომ ერთად გამოვდიოდით ბრმა კასტინგზე, ორივე მოხდით სტეფანესთან და ეგეც გამიხარდა. თეკლა მუსიკალური ნიჭით ყოველთვის გამოირჩეოდა. ღეროდა ბავშთა კაპელაში, არტოვებდა არც ერთ კონკურსს და კონცერტს და ყოველთვის იმსახურებდა პედაგოგების მოწონებას. თეკლას მუსიკალურ მონაცემებს ქრონიკასთან მისი პედაგოგი სოფიო ივანიძე აფასებს. თეკლა ძალიან პატარა იყო, 6 წლის იყო მუსიკალურში რომ შემოიყვანეს და ამდენ ბავშვებში გამოირჩეოდა თავისი ნიჭიერებით. და ისე კარგად მღეროდა რომ გადა ჯერში და კონცერტებზე ხშირად გამომყავდა. მე რა სადაც იყო კონკურსები, ფესტივალები, ყველგან გამომყავდა და ძალიან წარმატებებს აღწევდა, კარგი ბავშვი იყო ნამდვილად. მქონდა რაღაცა პაუზა, შემდეგ სადაც მხოლოდ გუნჩი მღეროდა და როგორც სოლო მომღერალი არიღებდა მონაწილეობას. ეხა ძალიან დაინტერესდა ახალი ხმით, ჯერ დიდების ახალ ხმას უყურა და იმით იყო დაინტერესებული და როდესაც გამოცხადდა პატარების კასტინგი, შემეხვეწა რომ სოფომასებულ რამე სიმღერა შევარჩიოთ და დავდოთ მივიღოთ მონაწილეობა და აი ამისთვის დავიწყეთ ასე კონკრეტულად ცალკე მეცადინეობა, განვაახლეთ მეცადინეობა, ასე ვთქვათ. მონდომებული ბავშვია, ნიჭიერი ბავშვია. ასე ვთქვათ, თავისი შრომით და ღვთისმემით გაუმართლა კიდევაც და მივიდა რაღაც ეტაპები, გადალახავ, ნახოთ ახლა შემდგომში რას მიაღწევს, როგორ მიაღწევს, მაგრამ უკვე აქვს თავის ჩამოყალიბებული აზრი, რომ უნდა რომ იმღეროს. არანაირი კომპლექსი, არანაირი შიში. ეს იყო პატარობდნენ ბუნებრივად აქვს ეს. ძალდატანება ეს არანაირად არ ყოფილა. მე 7 წლის ასაკში მივყანეთ მუსიკაზე. მესამე მუსიკალურში, ჟანა მასწავლებელთან ფორტეპიანოზე, არც მაშინ არ გიფიქრია ვოკალზე, უბრალოდ რა ვიცი, თავისთავად მღეროდა. მაგრამ გუნდის მასწავლებელმა სოფომ გამოარჩია გუნდის ბავშვებიდან და ჩათვალა, რომ მქონდა ისეთი ვოკალური მონაცემები, რომ ცალკე შეიძლებოდა ვოკალზე ამასთან მუშაობა. პირველად წაიყვანა თბილისში კონკურსზე. ეს იყო მელოდია საბავშვო. იქ ბოლო ეტაპამდე მივიდა. კარგად იმღერა ძალიან. გახდება თუ არა რუსთაველი ნიჭიერი შემსრულებელი, ახალი საბავშვო ხმის ტიტულის მფლობელი. ამას კონკურსის მიმდინარეობისას ყველა ერთად შევიტყობთ.